მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რას ფიქრობ ჩაფიქრებული პიროვნება? ისე და ისევ კონკრეტულ პიროვნებას უბრუნდებით. იმიტომ რომ როგორც ხედავ, ეს ძალიან ისეთი თემა, შეუცვლელი თემა, რომელიც ძალიან ბევრს აინტერესებს, როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. პირველად გავშლი ქალბატონებისთვის, რაღაც პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი იქნება მამაკაცებისთვის. მოთ დავიწყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი მეორე ნახევარი, თქვენი შეყვარებული ამოიცნოთ ამ ინფორმაციაში. ახთ. რას ფიქრობს მისი ნაბიჯები? რას გრძნობს თქვენს მიმართ? რას ფიქრობს, რას გრძნობს? ნახოთ აბა. როგორ ხედავს ტარო? პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის. პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის. რას ფიქრობს, რას გრძნობს? შენივრად გრძნობს ას. ნახოთ აბა. რა არის ამის მიზეზი, რომ შენივრად გრძნობს ას? ой მე ძალიან არხიანად გრძნობს თავს, ძალიან მშვიდობიანად, ძალიან ბედნიერად, ძალიან კარგად. მას არ თქვს აი სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფება თქვენთან მიმართებაში. იცით, რაღაც თითქოს მაღალ დონეზე დგას ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში, რაღაც თქვენზე მაღლა, რაღაცნაირად მენტალურად თუ რაღაც აი ზევიდან უყურებს თითქოს აი ამ ყველაფერს ზევიდან რაღაც აღმატებულად. აბა ნახოთ, მისთვის ეს თქვენი გრძნობა რამდენად მნიშვნელოვანია. მისთვის თქვენი ეს გრძნობა რამდენად მნიშვნელოვანია. ეს ადამიანი ახდენს თქვენს მანიპულირებას, ერთობა შეიძლება ითქვას. ამ პიროვნებას ისეთი გრძნობა არ აქვს, როგორც თქვენ გაქვთ მის მიმართ გრძნობა. ნახოთ ახლა თქვენი გრძნობა მის მიმართ აინტერესებს, თქვენი გრძნობა. თქვენი გრძნობა მის მიმართ ეს არის რაღაცა გამოცდილებას ღებულობთ თქვენ, რაღაც სამყაროს მიერი გაკვეთილია ეს თქვენ ცხოვრებაში და ეს არის რაღაცის დაწყება, რაღაცის დასაწყისია. თქვენთან მიმართებაში, აბა ვნახოთ რა არის ის დასაწყისი, რასაც გთავაზობთ თქვენ სამყარო. ეს სამყარო თქვენ გთავაზობთ დასასრულის დასაწყის. რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა მნიშვნელოვანი იწყება. ნახოთ აბა ეს მნიშვნელოვანი, როგორ ხედავს ტარო ამ მნიშვნელოვანს თქვენ ცხოვრებაში. თქვენ უნდა გამოხვიდეთ აი ამ წარსულიდან აუცილებლად. ეს არის რაღაც ერთგვარი ძალიან გრძნობიერი ემოციური წარსული თქვენთვის, რამაც გამოიწვია თქვენი დათრგუნვა, თქვენი დამძიმება, სულიერი ემოციური გრძნობებით დამძიმება. და იცით რა არის, თქვენ თუ გამოხვალთ ამ წარსულიდან, ამ ტკივნეული წარსულიდან, დამიჯერეთ ძალიან კარგი მომავალი გელოდებათ. ძალიან კარგი, ისეთი კარგი მომავალი, რომ მე იტყვით, რომ სად ვიყავი ამდენხანს, რისთვის მოვიკალი თავი და ვისთვის, ვის შევალიე ჩემი ცხოვრება, ვიტყვით. აბა ნახოთ, თქვენი მომავალი, ნახოთ აბა. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, რომელსაც ხედავს ოშო ზენტარო, თქვენთან მიმართებაში. პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის, პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის ენადავება. პირველი ვარიანტი შეიძლება ქალბატონებისთვის. ნახოთ მომავალი. ძალიან ემოციური ბრძანდებით, ძალიან გრძნობიარე ბრძანდებით. მაგრამ თქვენი გამონთავისუფლება ჩანს, როგორღაც საკუთარი თავი აკავთ ხელში და ბევრი რამის გადაფასებას მოახდენთ. ძალიან ბევრი რამის გადაფასება სხვათაშორის და თქვენ საკუთარ თავზე გამოიმარჯვებთ. და ეს არის უკვე ძალიან კარგი, რომ საკუთარ გრძნობებზე და საკუთარ აი სულიერ ტკივილზე გამოიმარჯვებთ, იცით, რაღაცა ესეთი იმ გრძნობებზე, რომელიც აი რომელსაც დემონურად იყავით შეპყრობილი, რომლის მიმართაც დემონურად იყავით აქამდე შეპყრობილი. ნახოთ აბა. მომავლის ამბები. თქვენ აგრძელებთ მოგზაურობას ცხოვრებაში, ძალიან ისე არხეინად უკვე, ძალიან განთავისუფლებული და ძალიან მსუბუქად დგავთ უკვე ნაბიჯებს, იმიტომ რომ სადაც არ ღირდა, იქიდან გაეცალეთ და თქვენ უკვე მოგეხსნათ აი ეს რაღაცა ტვირთი და აი ამ ტვირთის მოხსნას ძალიან ისე ძალიან კარგად აღიქვამთ, ძალიან მსუბუქად.
აი ნახეთ როგორ გზნობთ თავს მშვენივრად კარგად ამ სიმშვიდეში, სიწყნარეში. გამორიცხული არ არისო თქვენ შეხვდეთ თქვენს ტოლს, თქვენს სწორს, რომელთანაც გექნება ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა. ეს იქნება ერთგვარი თქვენი ცხოვრებისეული მოგზაურობა. თქვენი ცხოვრებისეული მოგზაურობა და კიდევ ერთი ნაბიჯის გადადგმა. კიდევ მიდიხართ რისკზე, კიდევ მიდიხართ რისკავთ და კიდევ ბედავთ, როიტყვენ აი ვინც სვავს შამპანურს, ის ვერც იმარჯვებს, ხო ესე, ანუ რაღაცა ესეთი. ხო. ხო, აქ ჩანს თქვენი ეს გამარჯვება, სამყაროს მიერი ციფრი, ცხრიანი და ეს გამარჯვება არის ერთგვარი წვრთნა თქვენი ფიზიკურ დონეზე. წვრთნა და ყველაფერი, აი ეს მტკივნეული რაღაცა პრობლემები, ეს ყველაფერი რჩება წარსულში, აქ ამოდის მთვარე, მთვარე არის ფიქრი, ოცნება და აგრეთვე წარსული. თქვენი სულიერი სიმწიფე ჩანს, თქვენი მენტალური სიმწიფე ჩანს ამ ყველაფრიდან გამომდინარე და ამოვიდა. ნახეთ, ხედავთ ხო? ეს არის არაფერი, დიახაც არაფერია. ამაზე არაფერი არ ხარდია, ხედავთ? არაფერი. ანუ სრულიად სუფთა ფურცლიდან იწყებთ თქვენ ცხოვრებას. სუფთა ფურცლიდან. ძალიან კარგი, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, სცენარისტი და ოპერატორიც. თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გააგრძელებთ ცხოვრებას, როგორ გააგრძელებთ გზას. სამყაროს გაუღიმებთ, ასეთივე ცხოვრება გექნებათ. იქნებით დათრგუნული, აგრესიული, ასეთივე აგრესიული ცხოვრება გექნებათ. სამყარო მუშაობს სარკისებური პრინციპით. როგორც შეხედავთ თქვენს მომავალს, რასაც გამოიწვევთ ემოციებით, ისეთი ცხოვრება გექნებათ. ხო, აბა ვნახოთ თქვენი ბედნიერება მოკლედ კონკრეტულად და გადავიდეთ მამაკაცებზე. თქვენი მომავალი. აი აქ საკუთარ თავს უწესებთ რაღაც თვითკონტროლს, არ გინდათ ძალიან უდაიძაბებით, იმიტომ რომ თქვენ მაინც მშვიდობიანი, ჰარმონიზირებული და ძალიან მშვიდი მომავალი გელოდებათ. აი ნახეთ. ეს არის თქვენი მომავალი, ქალბატონებო, რომ უკვე აი ამ შორი გადასახედიდან ძალიან ისეთი ადვილი მოგეჩვენებათ თქვენი წარსული და უკვე აი ამ დიდარი გამოცდილების საფუძველზე თქვენ დგავთ ნაბიჯებს, ძალიან ჭკვიანულ ნაბიჯებს და ყველაფერი კარგად იქნება, თქვენ იქნებით ბედნიერი. ეხლა მამაკაცებისთვის მეორე ვარიანტი არის, მამაკაცებისთვის. მამაკაცებო, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენი მეორე ნახევარი, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი ნახუთება, რას ფიქრობს? რას ფიქრობს? ო, რატო ხართ ისე გაბრაზებული? თქვენს მეორე ნახევარზე, მამაკაცებო, რა ხდება? გაგაბრაზათ, გაწყენინათ? აბა ვნახოთ. ნახოთ. ესე იგი, ეს არის ხრუბლების რაინდი. ძალიან ისეთი ნაწყენია ეს მამაკაცი. ეცით როგორი ნაწყენია? აი, შიგნით იგროვებს ამას, ვერ გამოხატავს. იგროვებს ამ წენას. და ეს ძალიან ცოდოა ეს პიროვნება, იმიტომ რომ ეს დაგროვილი ბოღმა ხო ემოციურ ემოციებს ხო მოქმედებს, არა? სტრესული მდგომარეობა გაქვთ თქვენ მამაკაცებო ამ სიტუაციაში. ეს არის სტრესული მდგომარეობა, თითქოს ვიღაცა ნერვებზე თამაშობს, თქვენს ნერვებზე. აი ეს კონკრეტული პიროვნება სწორედაც რომ თქვენს ნერვებზე თამაშობს. აი ნახეთ, სტრესი, თქვენ გაქვთ ერთგვარი სტრესი მიღებული ამ პიროვნებისგან. ისეთ რა არის, თქვენი თავი უნდა იყვანოთ თქვენს ხელში. თქვენზეა დამოკიდებული, მიიღებთ თუ არა სტრესს მისგან. თუ თქვენ დაიცავთ თქვენს თავს, მაშინ ამ სტრესს აირიდებთ თქვენი თავიდან. გაფრთხილება მოდის თქვენი ახლობელი გარდაცვლილი ადამიანებისგან, გაფრთხილება რომ ფრთხილად იყოთ ამ გზაზე. იმიტომ რომ შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ ჩიხში და უბრალოდ იქით წასასვლელი გზა აღარ იყოს. და აღარ იცოდეთ რას, რა უნდა მოიმოქმედოთ, როგორ უნდა გამოხვიდეთ აი ამ ჩიხიდან. თუ
თუმცა გამოსავალი ყოველთვის არის. ტოტალურობა მოვიდა აქ. რაღაც ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი აი ისე თავით აწვევი, გინდა რომ რაღაც ისე გამოვიდეს, როგორც შენ გინდა, მაგრამ არც ისე არ გამოდის, როგორც შენ გინდა და მოკლედ ძალ თქვენ ხართ და ძალს ის და რაღაც ასეთი სიტუაცია. აი ნახე, დიდი ენერგიების ხარჯვა. დიდი ენერგიების წითელი ასოცირდება, ეს ცეცხლისფერი ასოცირდება ენერგიასთან. სხვათა შორის რისკზედაც მიდიხართ. ძალიან რისკიანი ხართ და რისკზედაც მიდიხართ. ისე საერთოდ ზოგადად სუფთა სულის ადამიანი ბრძანდებით. და იმისათვის, რომ თქვენს ბედნიერებას მიაღწიოთ და ასე ვთქვათ, ხელით შეეხოთ თქვენს ბედნიერებას, სახაცა გიშლით ხელს. თითქოს წინ არის აღმართული რაღაც ისეთი გისოსები და ამ გისოსების მიღმა თქვენ ხედავთ თქვენს ბედნიერებას, მაგრამ ვერ წვდებით, იმიტომ რომ რაღაცა ბარიერი გიშლით ხელს. თითქოს თქვენსა და მას შორის რაღაც უფსკრულია, აი ესეთი. აქ ჩანს თქვენი ემოციების ნიადაგზე საჭიროებ თქვენ ერთგვარ სულის მკურნალობას. ამი საჭიროება არის, მენტალური მკურნალობა. სთხოვეთ თქვენს ფარველ ანგელოზებს, რომ განკურნონ თქვენი სული, თქვენი სხეული. მიმართეთ თქვენს ფარველ ანგელოზებს, ზეციურ ანგელოზებს, თქვენს ზეციურ მასწავლებლებს. სამყაროს მიმართეთ თხოვნით, რომ დაგეხმარონ, გაგათავისუფლონ აი ამ ფიქრებისგან, რომელიც ვნებს თქვენს ჯანმრთელობას. და მოდით ნახოთ ახლა, მე მგონი თქვენ გაინტერესებთ ჩაფიქრებული პიროვნება, რას იზავს თქვენ ცხოვრებაში. მისი ნაბიჯები რას იზავს, აბა გადმოგდავს ნაბიჯს თუ რას იზავს. მისი ნაბიჯები ნახოთ, აბა ნაბიჯები ნახეთ. ეს არის ძალიან ირონიული ადამიანი, რომელმაც ძალიან კარგად იცის თქვენი გრძნობები და ძალიან კარგად იცის, რომ მისი გადმოთმული ნაბიჯი იქნება თქვენთვის დიდი ბედნიერება. აქ ჩანს უზარმაზარი ენერგია. ენერგია მოდის, აბა ნახოთ, რასთან დაკავშირებით არის ეს ენერგია. ენერგია არის თქვენთან დაკავშირებით, რომ დაიწყოთ ახლიდან ცხოვრება, რომ დაანებოთ თავი ამ პიროვნებას. ნახოთ, აბა რჩევა ტაროსგან, რომ ამ პიროვნებას დაეხსნათ. ნახეთ, სამყარო თქვენს მხარეს არის. თქვენს მხარეს არის გისმით და იცით რა არის. თუ პიროვნებას გასვლა უნდა თქვენი ცხოვრებიდან, ესე იგი ის თქვენი ბედი არ არის. ეს არის ერთგვარი ტესტი. თუ პიროვნება ადვილად გადის ამ გრძნობებიდან, ესე იგი ის თქვენი ბედი არ არის. ეს უნდა იცოდეთ. თუ თქვენ ადვილად ანებებთ პარტნიორს თავს, ესე იგი ის თქვენ მისი ბედი არ ხართ. ამიტომ ნუ ნერვიულობთ. თუ თქვენ ის გიყვართ, მაგრამ ის ზურგს გაქცევთ, უნდა იფიქროთ, რომ თქვენ გიყვართ ის ადამიანი, ვინც თქვენი ბედი არ არის. სამყაროს თანადგომა აი აქ ჩანს და 10-იანი ციფრი, რომ ახალი რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, ძალიან კარგი რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. ისეთი კარგი რამე, რომ აი მე რეიტყვით, რომ რისთვის ნერვიულობდით, ვისთვის ნაღვლობდით, ვის შეაკალით თავი, რომ დაინახავთ უკეთეს პიროვნებას თქვენს გვერდით. ნახეთ, ცვლილებები, ისევ ცვლილებები ამოვიდა, ხედავთ, 10-იანი. აი მამაკაცებო, ნახეთ, ვინც დარდოთ ორივე ერთნაირი, ესეც წრეში, ესეც წრე, ბედნიერება, სამყარო, ბედის ბორბალი თქვენ საკეთილდღეოდ ტრიალებს. რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი, ბედნიერი, კარგი. სამყარო თქვენს მხარეს არის, თქვენს გვერდით არის სამყარო. გაკვირდებათ და ეს გამოსცა თქვენ უნდა ჩააბაროთ უმაღლეს დონეზე. არ უნდა შეგეშალოთ არაფერი. ნახოთ, აბა როგორ ხედავთ პირადად თქვენ მომავალში, აი ამ ფონზე ბედის ბორბალი, სამყაროს თანადგომა და ასე შემდეგ. ამ ცვლილებების ფონზე როგორ ხედავთ თქვენ?
ხედავთ წარმატებულს ფინანსურად, ხედავთ შეყვარებულს და თქვენს გულისწორთან. აი ეს არის, აი გულისწორი და არა ის, ძეღან მიზედაც ვსაუბრობდით. აი ჩემო კარგო ბატონებო, თქვენი გულისწორი, რომელიც გელოდება თქვენ მომავალში. შემიძლია გაჩვენოთ ახლა ეს სამი არგანი, ეს ერთგვარი პროგრამა შედგა თქვენთვის. აი პროგრამა ბედის ბორბალი, სამყაროს თანადგომა და გულისწორი, საყვარელი ადამიანი, რომელიც გამოჩნდება, რომელიც მოდის ახლო მომავალში თქვენთვის. შეხედეთ, გადაიღეთ, დასკრინეთ, შეინახეთ მობილურში და არავის არ აჩვენოთ, ეს იყოს თქვენთვის. დიდი მადლობა, რომ იყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. ვინც ახლა გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ყველას დიდი მადლობა თქვენ. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია, ეს მოწონება აუცილებელია, როგორც მადლიერების გამოხატულება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვისაც, იმიტომ რომ მოტივაცია მემატება, რომ აი ასე თქვენთვის გავშალო ხოლმე სრულად უსასყიდლოდ ტარო საჯაროდ. და ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გარდა ამისა, მინდა შეგახსენოთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვისაც მოგესურვებათ. ჩემს ტელეფონის ნომერში გახსენებთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. სადაც გნებავთ, დათხოვ დროზე დაგირეკავთ ვიდეოს ზარით და გავშალოთ ტარო. თქვენ როგორც შემგითხველი და ტარო, მე მხოლოდ შუამავალი ვიქნები. პირადად თქვენ დაუსვავთ შეკითხვებს ტაროს და თქვენს თვალწინ ამოვიღებ აი ეს არკანს და გაჩვენებთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და იღბალი. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.